მთავრობამ გადაწყვიტა ღიად ოფიციალურად დაგვიპირისპიროს სამართალდამცავი ორგანოები და შეარაღებული რაზმი. მე მოუხმობ პრეზიდენტ შევარნაძეს გონიერებისკენ და მე მინდა უთხრა მას. თქვენ ბატონო პრეზიდენტო, დაკარგეთ საქართველოს 1/3. ახლა თქვენ აპირებთ თქვენი სკამის შესანარჩუნებლად. იმის რაც დაგვჭა იმის აფეთქებას და საბოლოოდ განადგურებას. არ ღირს თქვენი სკამი იმათ, რომ ამ სკამს გადააყოლოთ საქართველოს სამოქალაქო მშვიდობა, ერთაშორის ნორმალური ურთიერთობა და თითოეული ქვეყნის თითოეული მოქალაქის მომავალი.